მოგესალმებით, ჯიმი და ნიკო ბრუნდება. ბრუნდებიან, ო, ჯიმი ცაქარი, ნიკო ცაქარი. განვიკითხავთ. სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ აბაო, ბევრი რო ერთ სურტყამსო ეგო რა ვაშკაცობა, ვაშკაცობა არის ერთი ერთზე ჩუბიო. სწორად ვამბობ, ანუ შეიძლება ზუსტი ციტატა არ იყოს, მაგრამ აზრში არ ვწდები. რა არის? ხო, ეგ გამოუვიდა, ნუ სხვა კონტექსტი ქონდა, სხვა, მოკლედ, ცუდად გამოუვიდა, თორე აი მუნჯის ენა დედამიწისო უკვე იმდენი ხანი არის მაქალს და ამ პოლიტიკურ ფიგურას თვალს ვადევნებთ, რომ უკვე ხვდები, რისი თქმა უნდა. მაგრამ ნუ გამოუვიდა ეგ, რაც გამოუვიდა, რომ ერთ-ერთზე იჩხუბონო, ესე ბევრი ერთს ნუ გალახავსო. ხო, ნუ გასაგებია, რომ მოდი ერთ-ერთზე იჩხუბე, თუ ეგ არ უთქვამს და ეგ არ იყო აზრი, მაგრამ ნუ მეორე მხრივ რა ვიცი ხა, როდესაც ამდონის ფიგურა ხა პრეზიდენტი როცა ქვია, არ უნდა იყოს ყოველჯერზე თარჯიმანი საჭირო, ხო? მაგრამ ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ეგ ნარატივი ზოგადად არსებობს, რომ ჩხუბი მამენტ მოსულანო ვაშკაცობის დონეზე თუ დავრჩებით, კარგია, ხა ბევრი ერთს არ დავესიოთ და დანას ნუ გამოვიყენებ და რაღაცას, მაგრამ ნუ ხანდახან და მე მგონია, რომ ეგ არის ძალიან მავნებელი ტყუილი მითი, რომ არსებობს საერთოდ, რომ ითქვა რაღაც დროს ადრე იყო ესეთი წმინდა დრო საქართველოში, როცა მუშტებით ჩხუბობდნენ, მერე გადაეხოვდნენ ერთმანეთს ნაჩხუბრები, დალევდნენ და ყველაფერი კარგად იყო. და მაგას რო ჩავყევი, მოდი დავიწყებ რა, რომ ცოტა შორი იქიდან მიდია, რომ სიმღერა რო არის, რომ ასტამურს ფული რა თუნდა ასტამურთი თუ ფულია, მეთქი ვინ იყო ასტამური? მე აღმოაჩინე, ხომ შენ გეცოდინებოდა და უფროსთაობამ ყველა მიცის ასტამურაჩება ვინ იყო, ანუ ძალიან ცნობილი ადამიანი იყო, რომლის მკვლელობა 60-იანი წლების ბოლოს დღემდე რაც განჩილს საგანია, მე კვირის პალიტრაში მაგ წაკითხულებს ინტერვიუებ და ხალხი რო იხსენებდა. ან მეორე მსგავსი შემთხვევა მისივე მეგობრის ლადო ქოქიაშვილის, ასევე რაღაც მზეჭაბუკის, რომლის როგორც ვიცი, რომლის მსგავსება არის სპორტის სასახლის წინ, რომ ზეჭაბუკი დგას, ანუ ეგ ლადო ქოქიაშვილია და ისიც ასევე მოკლეს და ორივეზე კვირის პალიტრაში ესე იწყებოდა, რომ ვინც იხსენებს ხოლმე, რომ აი ადრეო დანა არ ვიცოდითო, რაც ახლა თქვი, რომ იჩხუბებდნენ, ჩაეხუტებოდნენ და ეს ორი შემთხვევა იყო, ერთი 79 წელს, მეორე რაღაცა მაგ დროს, რომელიც მეხივით გავარდაო. მაგრამ მერე მაგ ამბებს რო ვკითხულობდი, ტიპები რო ყვებიან, იყო რომ ჯერ ერთი ჩხუბი მოყვა ერთ შემთხვევაში, რომ იქ რაღაცა ნაჭერი დაუტოვა პიჯაკის თერძს, რომელიც მერე ვიღაც სხვამ წაიღო და ამის გამო ჩხუბი მოყვა და მერე იქ მშვენივრად ერთმა დანაამოიღო და დაარტყა მეორეს, მეორემ რაღაცა ჩხუბი რო იყო წავიდა და იარაღი მოიტანა და მაშინვე ეჭვი გამიჩნდა ამ იმაზე, რომ მაშინ დანის დარტყმა და სროლ არის, რომ თუ არიცოდნენ დანა რატო ქონდა ან ერთს და ან მეორეს იარაღში, იარაღი რატო ქონდა სახში. მე მგონი ეგ ყოველთვის ტყუილი იყო, რომ არ არსებობს ეს რაღაც ვაშკაცური ჩხუბი, რომლის მერეც ჩაეღო. კი მომხდა რა ალბათ, მაგრამ ეს ძალადობა და ეს რაღაცა არ არის წასახალისებელი, იმიტომ რომ მე რაც მინახავს ეხა 90-იან წლებში გავიზარდე, ვაშკაცური ჩხუბი და მე შევრიგდით არისო, იყო კაცის კულა, ბავშვის კულა და რაღაცა რაც ეხაც გრძელდება, ჯოჯოხეთი. არ არის ეგრე, ანუ ეგრეა. ის სალომე ზურაბიშვილს რომ მიუბრუნდეთ, ხო, უნდოდა აი იმის ესეთ რუსი პოლიტიკოსი იყო ჩერნომირდინი, თავის დროზე დიდი ხნის განმავლობაში იყო და იმას აქვს ნათქვამი, რომ გვინდოდა უკეთესად და გამოგვივიდა როგორც ყოველთვის, სალომე ზურაბიშვილსაც ესეთი მოკლედ ძალადობის დაგმობა უნდოდა და გამოვიდა, რომ თითქოს რაღაც აი ძველი ტრადიციები, როგორც შეიძლება არ არსებული ტრადიციებით რაღაც ერთ-ერთი გავიდნენ და აი შეშებში გაარტყან და ვინ ძლიერია მერე მარჯვენა უკურთხონ და ერთმანეთზე თქვან, აი როგორ ვაშკაცმა გამლახა და ვაშკაცი რო გაგლახავს, ეს არ არის დასაზრახი და ასე შემდეგ. ხო, რა ვიცი ნიკო, არა ვარ მეც პატარა, ხო, და ყოველთვის ესე იყო. შენიანი თუ ჩხუბობდა, ხო, არა ქონდა მნიშვნელობა, რამდენი კაცი ჩხუბობდა, ყველამი ეხმარებოდა და იყო აი როგორ გითხრა, ისევ რუსულს რო დავესეს, ხო, სცენკანას სცენკუ, ანუ მთელი უბანი უბანს ეჩხუბებოდა და მე ვინ მეტი იყო და ვინ ნაკლები იყო, არავინ თვლიდა. მე რუსულ ჯარშიც ვარ ნამყოფი და იქაც იყო რაღაცა თითქოს აი ესე ერთ-ერთზე ჩხუბის ის, მაგრამ სინამდვილეში მე თუ რომელიღაც მხარე გაილახებოდა, მე იმისთვის აღარ ქონდა მნიშვნელობა და აი და მიდიოდა, მიდი მოვდივარ აი ესეთი ჩხუბი. დანასაც ხმარობდნენ და რავი ქამრის ის ბლახა რო ქვია, ის ბალთარუა იმას და მოკლედ ჩხუბი და ძალადობა იმით არის ცუდი და საშინელი და დასაგმობი, რომ იქ ზომიერება არ არის და ის სპორტი არ არის, რომ იქ რაღაც ვინმე წესები დაიცვას და ასე იჩხუბოს და სპორტშიც უკვე ის ხო აი აღარ ითვლება ჯეროვან სანახაობად, სადაც წესები არის და ის
ხუბები როა წესების გარეშე, ხო ნუ აი ერთადერთი წესი ალბათ რო გონს რო დაკარგავს, მერი აღარ არტყმევინებენ, ხო? აი ეგეთი რაღაცა არის და მოკლედ ძალადობას არ უნდა დათქმები და რაღაცეები და ერთმნიშვნელოვნად დასაგმობი არის, თან როდესაც კომენტარს აკეთებ აი ეს საშინელ რაღაცაზე, როგორიც არის აი 19 წლის აი მოზარდის ალბათ ბიჭის მკვლელობაზე, ხო? Ну, მოკლედ მე ბოლომდე არ გავწირავ ახლა ქალბატონ პრეზიდენტს და მე მივუხვდი მას რისი თქმა უნდა ძალადობის დაგმობა, მაგრამ გამოვიდა აი ეს რაღაც ფსევდო პატრიოტული და ფსევდო რაღაც ტრადიციული, თითქოს აი წარსულში რაღაც უფრო უკეთესი ქონდა მათ შორის ძალადობის ფორმებიც, ხო? და ნუ არანაირად ეკი არა, ნუ აი რომ მოდის ხოლმე რომ აი რაღაც გასაგებია რომ კულტურა, ფოლკლორი, ისტორია რაღაც ქონდა თავგანწირვის მაგალითები, მაგრამ უამრავი სიბინძურე და უამრავი ცუდი რაღაცა ქონდა წარსულში, რომელიც მე ესე ტრადიციად მოგვდევს და მოყვება, ხო, ასე. მე გაცილებით უფრო ცუდად მომხდა ყურში, ჯიმი, ვიდრე ხა პრეზიდენტმა გასაგებია, რასაც ჩვენ ამბობ, რომ ერთი რაღაც თქმა უნდა და ცოტა სხვა რაღაცა გამოუვიდა, მაგრამ გაცილებით ცუდად მომხდა ყურში, აი ამავე ტრაგედიასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის ნათქვამი, რომ ესო ბოლომდე უნდა გამოვიძიოთ, რომ კითხვის ნიშნები არ დაარჩესო და ოპოზიციამ არ გამოიყენოს მე ეს რაღაცა მოკლედ ვითარების ასარევათო, იმიტომ რომ ანუ თითქოს ხა რა არის ახლა სწორი, მაგრამ ყოველთვის როცა რაღაცა აი ძალიან მნიშვნელოვანი ხდება, ტრაგედია ხდება, რომელსაც ყველა ვლაპარაკობთ, სულ მეჩვენება ხოლმე, რომ არის მცდელობა, რომ ეს კი არ იყოს გამოყენებული მე აი რაღაც პრობლემის აღმოსაფხვრელად, არამედ ყოველჯერ ზარი ხაზგასმულებს, ნუ ერთი რაღაცა მოხდა და ის დაიშჯება ვინც იყო, მაგრამ დაიშჯებაზე არ არის. აი ნახე ხა ყველა რომ ამბობს, რომ პოლიციასთან არ თანამშრომლობენ, პოლიციასთან შეიძლება მე აღარ დავრეკო პოლიციაში ჩხუბს რო დავინახავ ლუკას ირაძის ამბების მერე. შეიძლება კი არა, მანამდე დავრეკავდი, რომ ვიღაცები ჩხუბობენ და ვინმეს რამე არ დაუშავდეს, მაგიტო რა, რომ რა ვიცი, მაგრამ ეხა შეში მაქვს რომ ვიღაც რამე დაუშავდეს, შეიძლება მართლა 17 წლის ბიჭები ჩხუბობდნენ და დაიშალონ მერე და არც არაფერი. და შეიძლება იმ ზარით ვიღაცას ცხოვრება დაინგრეს, იმიტომ რომ დახვდეს გამომძიებელი, რომელიც ძალიან ცუდად მოიქცევა და იმის ნაცვლად რა რაღაც ეგეთები ხდება ხოლმე, ამერიკაში ხდება, ჩვენთანაც ხდება, მაგრამ პასუხი არის ამაზე, რომ მოდი პრობლემას ძირში ვებრძო, აი რაღაცა ვქნათ რა, შევცვალოთ და აქ არის რომ მოდი ოღონდ არ ვილაპარაკოთ, რომ პრობლემა არის ზოგადად ამ ართანაშრომობს, არამედ რაღაცა ვიღაცა მოდი ეს გამოვიძიოთ, ის კონკრეტული ადამიანი დავიჭიროთ, მაგრამ ერთზე ხო არ არის რა, ერთ გამომძიებელზე და ერთ შემთხვევაზე და მეორე შემთხვევაზე და რაღაცა გვემართება ეს ყოველ წელს სხვადასხვა კუთხით. ეს კარგია, ეს ყველა გავიგეთ ამის შესახებ, მაგრამ რამდენი შემთხვევა იყო წელს და შარშან, როდესაც თქვათ შეიძლება არ მოკვდა ბიჭი, მაგრამ დაჭერეს, ან შეიძლება მოკვდა და ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ თქვათ საშინელოს მომ, ესეთი საყვარელი არისო და ესეთი რაღაცა აი დადებითი, როგორიც ამ შემთხვევაში არის და შეიძლება თვითონაც ცოტა დამნაშავე იყო და ვიცით ეს სტატისტიკა და აი რამდენის ცხოვრება უბედურდება ყველგან, ცენტრალურ სკოლებში, პერიფერიის სკოლებში, როგორია, როცა მე რო მე-9 კლასში ხარ და მე-10 კლასში ხარ და რა ხდება შენ გარშემო. ეგ ხო არის, აი უნდა ვებრძოლოთ მაგას და ამის ნაცვლად სულ ვიღებთ, რომ ამადე ანუ რაღაცა ის კონკრეტული ის ერთი რაღაცა ამოუხსნათ. აი ხო ტოპ თემა არის, უკვე რამდენი ხანი არის ამ თემაზე არის საუბარი და მათ შორის საუბარი არის იმაზე, რომ აი ეს რეაგირება პატრულში არ რეკავენ და პატრული სათანადოდ არ რეაგირებს, ხო? აი სულ ცოტა ერთი თვე ყოველ დღე არის ამაზე საუბარი. აი იმის მაგივრად რომ აი რაღაც სოციალური რეკლამა წამოვიდეს, ან თვითონ სისტემა დახვეწონ, ხო, აი ეს აქ 12 წელს არის მიღების და მე მასზე რეაგირებს, ხო, დახვეწონ, რომ არ იყოს რაღაცნაირად ეს რთული და იყოს ეფექტიანი იყოს აი ეს რეაგირება, ხო? აი რაღაცნაირად ეს რო დაიხვეწოს, ამის აი საერთო ჩქამი არის მის ამ მიმართულებით. ჩვენს ეზოში იყო პატრული მოსული, გადავიხედე და მოსული იყო და ყავს 80 გადაცილებული ქალი არის, ფსიქიკური პრობლემები აქვს, არის აგრესიული. მე არ მერჩი სპირადად, მაგრამ გვერდი სადარბაზოში ერთ ოჯახს ერჩის. აი ნაჯახით უნგრევს კარს, დახვდება ხან ჯოხს უტყავს, წლების განმავლობაში გრძელდება. აი სიცოცხლე აქვს ამოჩემებული ხავს, ხო? ფსიქიატრიულში წავდა თესკალი წაყვანილი, ხო? მარტო ცხოვრობს. Ну ერთი შვილი გერმანიაში, მოკლედ რთული ჩახლა რთული ისტორია არის, მაგრამ აი რეაგირება როგორია? იყო პოლიცია მოსული, ელაპარაკებიან რომ რაღაცნაირად მისი აგრესია ჩაახშონ,
ამ პოლიციელებსაც იმაშება ესეთი აგრესიით ელაპარაკება, არაფრათ არ აგდებს, ხო? ვეუბნე, ჩავედი მე და დაველაპარაკე, რომ ან ეს ქალი მოკლავს ვიღაცას, ან ამ ქალს მოკლავს ვიღაცა, ხო? აი რაღაცნაირად ცდილობენ, რომ აი მიაჩუმათონ, აი რაღაცნაირად, აი როგორ გითხრა, აი ჩირკიანი ჭრილობა არის და აი სპირი შეუკრან, რომ აი გარედან არ ჩანდეს, ხო? და ასე არის ყველაფერში, ხო? ახლა ისეთი корпуსია ჩვენი, სადაც ესე იგი საბავშვო ბაღი და რაღაც ესეთი ბნელი, აი შენობის უკანა მხარეები არის და ტურიზმის ყირილი ჩხუბი ვიღაც, აი არასოდეს არ იძახებს. ახლა მე ჩემ თავზეც ვამბობ, ან არ მოვა, ან თუ მოვა ძალიან გვიან, აი ისი არ არის, აი როგორ გითხრა, რაღაცა არის შესაძლებელი აშკარა. თან აი კარგი მაგალითი რომ ვთქვათ, პრობლემა რომელსაც არ ეშველა, ხო? პრობლემა ვთქვათ, რომელსაც არ ეშველა, მაგრამ რომელიც უკეთესობისკენ წავიდა, არის ქალებზე ძალადობა, ოჯახური ძალადობა, ხო? რომელიც ახლა ვინ იტყვის, რომ ბოლოში ვარ გასულებენ, ყოველ რა ვიცი თვეში რაღაც საშინელება ხდება ხოლმე, მაგრამ ეხა მეც ვიგებთ ამის შესახებ ერთი და მეორე, როცა უკვე ვკითხულობ რაღაცებს, რა ნაბიჯები არის გადადგმული, თვითონ პოლიცია არის დატრენინგებული რა უნდა, ადრე მოვიდოდნენ და აი შერიგდებიან, ანუ ვიცი როგორი დამოკიდებულება იყო. ეხა საზოგადოებრივი ზეწოლის შედეგად შეიძლება ზევიდანაც არის დავლება, არ სხვანაირად უდგებიან ამ ყველაფერს და მოკლედ უკეთესი გახდა ვიდრე იყო. ნიკო, პროკურატურაში მე ადრე იყო, ალბათ არის ხო რაღაცა ესე საბჭო არის, რომელიც აი იმას იმის მიხედვით რა დანაშაული იზრდება სტატისტიკის მიხედვით, ხო, რეაგირებას ახდენენ, ანუ სისხლის სამართლის პოლიტიკას ცვლიან, ანუ თუ მაგალითად წამოვიდა ან ესეთი ძალადობრივი დანაშაული, აი მაგალითად დაჭრებიან რაღაცები, ხო, რაღა უნდა გაამკაცრო, აი ოჯახური დანაშაული გაიზარდა, უნდა რაღაცნაირი რეაგირება უნდა ქონდეს, ან არ გაამკაცრო სიტყვაზე, მაგრამ მაშინ რაღაც პრევენციული ის ღონისძიებები დაგეგმო, რაღაცა უნდა გააკეთო თავისით, როგორ ჩაქრება აბა ეს აგრესია და ეს ისა თავისით რანაირად. არა, თან მეორე იგივე ყველა ეს ხოლმე ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ მომ, მაგრამ ყოველ ბავშვებზე რა რატო არ თანამშრომლობენ, მაგრამ მეგრე რომ წარმოიდგენ რომ 15 წლის ვარ თუ 16 წლის ვარ და კაი ვითანამშრომლობ, მინდა რომ რაღაცა კარგი გავაკეთო, მაგრამ რამე ისა მაქვს იმედი რომ მერე პოლიცია ჯერ ერთი ვიღაცა იქ არ დაარეკავს და რაღაც სიბინძური არ მოხდება, არა მაქვს მაგის იმედი. მეორე რომ მევე თვითონ პოლიციაშივე არ როგორც ბოსთა ჩამშვებს არ მომექცევიან და როგორც რაღაც ინფორმატორს და რაღაცას და იქვე პოლიციაშივე მერე არ გამწირავენ, უკან გამომიშვებენ და აღმოჩნდება რომ მთელი ცხოვრება უბანში რასაშინელებაა ესა, ხო? სახელი მაქვს რაღაცა, ან მერე მთელი ცხოვრების განმავლობაში არც გამოვიდა რომ არც კარგი გავაკეთე, ჩემი თავის დავაშავე. კიდევ ერთხელ ახ ამ კონკრეტულ რამეზე არ ვამბობ, მაგრამ ეგრე არის რომ ცოტა იმედი უნდა მქონდეს რომ მე პოლიციაში ვემეწყვე რომ ყოჩახს სწორს იქცევი, აი მოდი ეხა გავაკეთებ, დაგვეხმარე ძალიან რაღაცა, რომ ვიღაცა მომეხმაროს რომ სწორად მოიქცე რა. ნიკო, აქ არ ვიცი და ნახევრად ხუმრობით, ან შეიძლება სულაც ხუმრობით, Facebook-ზე ჩემი ერთი მეგობარი წერდა რომ ესე პატრული გამოიძახეო და გადმოვიდა პატრულის ოფიცერიო და შეუმხედაო და არ აქვს ხოლმე როგორ გამ პატრული როგორ გამოიძახე, ალბათ ხუმრობა არა, არ ვიცი ახლა ეს სიმთლა. ალბათ ხუმრობა ამ არა, ხო იცი, ყველა ხუმრობაში რახან რუსული გამოთქმები გვაქვს, ხუმრობის ნაწილია თუ რაღაცა. ხო. ხო და მოკლედ მე ჩემი მთავარი ტკივილი არის არა ის რომ თქვა სალომე ზურაბიშვილს რაღაცა ისე კარგად ვერ თქვა მორიგჯერ როგორც ამბობს ხოლმე, არამედ ის რომ რაღაცა რო ხდება ტრაგედია არის ხოლმე საშუალება ისე და თქვა დაღუპული ბავშვის თუ რაღაცის სახელით რომ შეიცვალოს და მე ერთი თვის მე არ მოხდეს, ან გასაგებია რომ ამ პრობლემებს ერთ თვეში კი არა ერთ წელში არ ეშველება, მაგრამ რაღაც დროს რო ცოტა უკეთესი იყოს ვიდრე მანამდე იყოს, რომ სულ ძახილი რო იცი რა ნაცების დროსაც ბევრი პრობლემა არის რომელიც შეიძლება ეხლა გაჩნდეს, ზოგი შეიძლება ნაციონალების დროს გაჩნდეს, ზოგი შავარნაძის დროს და ზოგი ფარსმან ქველის დროს მოგვდევს, იმას ხო არ ნიშნავს რომ რაღაც არ ცადოთ და შევცვალოთ და მოკლედ ქუჩა, აი მოდი ასე ვთქვათ, ხო, რო შევადაროთ მაინც და მაინც ესე, ხო, ქუჩა შეიძლება ბევრად უსაფრთხო იყოს, ნუ სისტემა უფრო მკაცრი იყოს და ესე უფრო ხისტი იყოს, ხო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ქუჩაში ძალადობენ თუ ქუჩაში მოკლავენ, იქ სადღაც პოლიციაში ისე მდგომარეობაში ჩაგაგდებენ რომ მე თავს მოიკლავ და რაღაცა. მოკლედ მისახედი არის თითის გაშვერა ძალიან მარტივი არის და თითის გაშვერა მე მგონი ეს არის აი ძალიან უღირსის აქციელი. ახლა ვიღაცა იყენებს, ნუ ვინ ვიღაცა იყენებს იმისთვის არის ოპოზიცია სიტყვაზე მედია და ეს სამოქალაქო საზოგადოება რომ სულ იყო დათქვეტილი რომ რაღაცნაირად ესე იგი იმა ფორმაში იყო და რაღაც ისე არ შეგეშალოს რომ გაგაკრიტიკებენ, გაძახებენ და ასე შემდეგ. აბა ოპოზიცია რისთვის არის მაშინ თუ შენ შეცდომებზე არატეხა ყვირილი რომ რაღაცას არასწორად აკეთებს და უნდა დაიწეროს პოლიტიკური ქულები. შენ რო კარ
კარგად გააკეთებ და მოული შენ დაიწეროთ სახელისუფლება ხარკულებს. აი ესე მუშაობს ეს მექანიზმი. სხვანაირად აბა როგორ, ხო? ხო, სხვანაირად არ გამი. ეგრე ახლა. მაგრამ ნიკო, ჩვენ როგორ ვიქნია ხოლმე, რაღაც კარგი ხო ხდება? კიდე რა პოზიტიურ ნოტაზე დაასრულო ამ ყველაფრის შემდეგ. ვაი, არ და თუ კიდე არ დავასრულოთ და ისე გავაგზელოთ, მოხიბლული ვარ დენდროლოგიური პარკი. მოგეწონა? იცი რა შორიდან ნიკო, აქ ხო დენდროლოგიური პარკი როც კარგი არ გამოვიდოდა, ამაზე ხო არ არის საუბარი, რასაკვირველია კარგი გამოვიდოდა. როგორ აკეთებ და იმაზე იყო კრიტიკა და მე სულ ისა მე ძალიან განვიცდიდი ამ ხეებს როთხრი და აი ეს ჩემთვის წარმოუდგენელი ამბავი იყო. ეს არ უნდა გაეკეთებინა, არ ვიცი, მე სცენარები შეიძლებოდა უნდა ეყიდა, უნდა რავი ნერგები დაერქო და მაინც და მაინც ის რო არის გემი და ტიტანიკი რო ჭირდება გადასატანად ისეთი ხი არ უნდა მოეთხარა და მოკლედ სადაც ხრი და იქ ცუდი ამბები ხდებოდა და ამის წინააღმდეგი ვიყავი მე რომ რაღაც აი ისეთი ინფრასტრუქტურა ეგეთი ამბავი უკვე კაი ხანია ეგრე გვაქვს ამ პოლარიზების ამბავში რომ არაფერი ეგეთი აღარ ხდება აი იცი რა თქმა უნდა ყველაფერი პოლიტიკური საკითხი ვერ გაემიჯნები მე არ მჯერა რომ თქვა ვინმე არის ვისაც არ უყვარს ქართული ოცნება და მაინც მოეწონა დენდროლოგიური პარკი ანუ ვინმე ალბათ იქნება მაგრამ ძალიან და პირიქით ანუ თქვა აი რაღაც უკვე განცხადება რომ დენდროლოგიური პარკი მომწონს არ ნიშნავს რომ მოგწონს თუ არ მოგწონს ცალკე ვეღარ განიხილო იმის გარეშე რაღაცა არჩევნების და ქვეყანაში ვითარების და რაღაცეების გარეშე აი ვარდისფერი ფლამინგოები ხო სპეციალურად იყიდა რომ ვარდისფერი სათვალეები არეთ და კარგი აქ დავამთავროთ ორი კიდე პრობლემაში წავალთ სადმე მადლობა რომ ჩაგვერთე და ასე მიხარია რომ აღარ ახარ დაძაბულ ფონზე და წინაზე სამხედრო ტანსაცმელში ისე იყავ საბრძოლოდ გამზადებული და ალბათ ეხლაც ხარ საბრძოლოდ გამზადებული მაგრამ წიგნებით ვიბრძოლოთ და ერთმანეთს ხალხს უნდა დავარტყამთ ეს არის ჩემი კომენტარი ეს არის ჩემი კომენტარი თვითონ გეკარგეს ზოგადად. კაი, ამასობაში შუქი ჩამიქრა და წავედით, აბა დავიშალეთ, მადლობა დროებით. კაი, ნიკო, მივხედავ მე მაშინ ამას.